მალე. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სულსა და მარადის და უგუნით უგუნისამდე, ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაში, ნაწმინდა იყავ სახელი შენი, მოვედი სუფევა შენი იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაში ეგრეცა ქვეყანასა ზედა. ური ჩვენი არსობის სამომერ ჩვენ დღეს დამომიტევენ ჩვენ თანანადევლი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევ თანადებთ ამა ჩვენთა და ნუ შემიყვანე ჩვენგან სასტელს, არამედ მიხსენ ჩვენ ბურთისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო. ამინ. გილოცავთ გიორგობას, გილოცავთ გიორგობას. გილოცავთ გიორგობას. ქუთაისი, გორა, ვაჟა-ფშაველას 88 ნომერი. წავედით გელათში, ძმებო დადებო. მოვედით აღვანისა და შევურდეთ ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. იცხალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენი მოწყალობითა და ახოცე ურჯულოება ჩემი უფრო ღამბალი ურჯულოებისა ჩემი საგან და ცოდვათა ჩემთაგან განწმინდე მე რამე თუ ურჯულოება ჩემი მეოცე და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე მყავ რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზულო ჯასა შენსა რამე თუ ეს რა ურჯულოებათა შენ მიუდრა და სულათა შენ მშამე დედამან ჩემმა რამე თუ ეს რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინან და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუბითე და გამწმინდე მე გამბანო მე და უფლის თოლისაგან სპეტაკნე მასმინე მე გალობაი და სიხარული და იხარები გარემი აქციები შენი ცოტა და ჩემთაგან და ყოველი უჯრებანი ჩემი ახოცე იწმინდა დაბადე ჩემთან და ღმერთო მიახლე გვამსა ჩემსა. ამინ. მაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მაცხოვრებისა შენისა და სულთა მთავრისა და დამტკიცე მე მასწავლე მე გზანი შენი და უღმრთონი შენ დამოიქცენ იხსენ მე თაგან ღმერთო ღმერთო ჩემსაო იხარებ ესანაი ჩემი სიმართლესა შენსაო. გილოცავთ გიორგობას ქუთაისიდან, გორიდან, ვაჟა-ფშაველადან. რამე თუ თუმცა გენმოსვები შემცამეცი რამე საკურთხე არ ქნეს ღვთისა არ სული შემოსული გული შემოსული და დამდაბლებული ღმერთთან არ შეურაცხყოფს. კეთილი უყავ და შენ და სიუნცე და ხაშინეს გუდან იერუსალიმისანი მაშინ გვთეს სიმართლისა შენსა რომ და ყოველ დასაწვერი მაშინ შეცინე საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი იუწნობელი და განგებულები და შენი და სამარადისოისა და სარშაბელისათვის სოფლისა გამზადებულო რომელმან სიღრმითა განგებულებათა შენთა ითა უწყი კაცად კაცადისა საზღვარი და წესი და განგება იცხოვრებისა მათისა შენ უფალო მიუტევე საუკუნიდან გარდაცვალებულთა ყოველივე შეწოდებანი მათნი დააწესენ იგინი სიხარულსა და ნათელსა მართალთასა წიაღთა მამისათა მირქო შენ და მოლტოვნილი და შეისმინე ჩვენი რომელი აღოსული ხსენებას ამასა და უგავლო უფალო სიყვარულო გამოუტყელო მოიხსენენ გარდაცვალებული მონანი და მქრევანი შენი. ამინ. გელათში მივდივარ ძმებო, ემიგრანტებო, ქართველებო. მოწყვეტილი კაცი გამოგირწმუნე ჩვენ ჯვარითა და აღდგომითა მისითა ცხოვრება უჟავია ვინაიცა წასვებენი შენთა მათა წყალობათა უსკრულთანი მოლოდებითა უხსნელი სამისა შენისა სასუფევლისა უთხოვთ მონიჭებასა მისა მიცვალებულთათვის და გევედრები მიმადლე სიხარული სულთა მიცვალებულთა რომელთა იტანჯეს საწუთრისა მას შინაჭინთა და სამობათაგან ისყვენ იგინი დაცხოვმა სულთმა და დამცუხარებათა მათასა შეივედრე უფალო წიათა შინა შენთა ვითარზე შეივედრე დედა იშვილ და თუმცა და არ ვთქვათ მოგეტევნეს და შეწოდებანი თქვენი მიიხვნე იგინი უფალო ნეტარსა და მგლოსა და მსახურთესა შენსა რაითა მარადის იხარებდნენ საღვთოითა მითა დიდებითა შენითა უფალო სიყვარულო გამოუთქმელო მოიხსენენ გარდაცვალებული მონანი და მხევალნი შენნი არებითა უზესთა ეს გამწვავ გამრძნობილ სახირსა მაკარის ხმობდა თავისა ქალაი წარმართისა იოდესა ყოფთა ლოცვასა ჯოჯოხეთსა შინა ტანჯულნისა წარმართი უგეშინის ცემული იქნა რიონი ჯაჭვის ხიდი საკვირველო. ძალოლო ჩვენთა ქრისტიანითაო. ემიგრანტებო, ჩამოდით, ჩამოდით. ცუდ ხალხინებ. წაგვლეკეს პაკისტანელებმა. საქვეყანისათვის გაღადებთ. ალილუია. ხარება, მეგობრებო, შენ გეხუტუნე. მამამანისა კასურმან გული ახსილი კეთილმოწყლეობითა კასათვისა. ხარების ეკლესიამ დაიფაროს ჩვენი საქართველო. ახაროს ყველაფერი სიკეთე, ყველაფერი სასიყვარულო. ერთად სამეგობრო. ამინ. კადნიერებით ხმობთ უფლისა მიმართ, მოგმადლე უფალო. მოგმადლე უფალო, მოგმადლე. ვაპატიე უფალო შესოდება. ყოველნი რომელთა გვამცნეს ჩვენ უღის და მოხსენება იმათი ლოცვათა შინა ჩვენთა. გორიდან ჩავდივართ ემიგრანტებო, ყველა მისის ეს ადგილი. ცოდვანი მათნი მოიხსენე უფალო. ჯაჯვის ხიდზე გადავივლით და მერე წავიდეთ გელათში. დაგათვალიერებიეთ გზას. ჭირისა ანუ თუ საწუთოისა სიხარულისა მიერ სიკვდილითა მითა მეხსევლითა გარდაცვალებულნი უფალო სიყვარულო გამოუთქმელო მოიხსენენ გარდაცვალებული მონანი და მხევალნი შენი. ბრალეულ ჭირისათვისა სოფლისა ვითარცა მრავალცოდვინი რამე თუ ცოდვასა შინა დაცემითა განიბრძარა ნეტარებაი და შვენიერებაი ღვთისა მიერ შექმნილთა იჰოი რომელი იგი უდიდეს ხარ შორის ყოველთა მათა უბრალოი ტანჯულთასა ქრისტე ღმერთო ჩვენ რომელსა მხოლოდსა ძალგიცემითაებო იცოდვათა აცამი უტევე მართლმა დიდებლობით აღსრულებულთა მათ კაცთა ყოველი ცოდვანი მათ მიერ გნუნი და მოანიჭა ქვეყანას ამასა პირველ გნუნი განგებულებაი შენი კეთილი რაითა ყოველნი ერთობით ხავადებენ ალილუია. ალილუია. დიდება უფალს გილოცავთ დღევანდელ დღეს მებო დებო ქართველებო მიყვარხართ ერიშვილებო. მოგვიტევე უფალო ჩვენი შესოდებანი გაგვაერთიანი ამ ბოროტი უღმერთო ძალისგან ვისაც არ წამს მამა ზედა სული წმინდა მოგვეხმარე გაგვაერთიანე ჩვენი დახსნით მათაც დაიხსნი უფალო ბოროტისაგან. მწუხარებითა ხოლო კეთილდღეობაი ჩვენი მოყვასთა ჩვენთაზე დავაშენე ნუ დაასჯიმე უფეომდე. ჯაჭვის ხიდი მეგობრებო უნდა გადავიდეთ ჯაჭვის ხიდზე და წავალთ გელათში. მიაგემათა მოწყალებითა შენითა რომელთა მოგაგეს შენ კიცხევაი და შეურაცხვის ყოფაი უმეცრებითა თვისითა ეს ერა ლოცვაი ესე წმინდაი გონიერ ყოფისათვის ამათი საავლენილი იყოს წარმართებულ საიდუმლოით ამითა წინა დაგებისაითა უფალო სიყვარულო უფალო დიდება შენ და ღმერთო ჩვენ გარდაცვალებული მონანი და მხევალნი ამინ. აცხონე უფალო ყოველი მართლმადიდებელი ტანჯვით აღსრულებული მოკლული ამინ. ყოველნი რომელნი დაფარნა წყალმან და დაცნა ბრძოლამან და ძვამან და სრამან და სიხმილმან ცეცხლმან შემწველმან რომელი მხესთაგან და ქვეწარმავთა და ფრინველთა მიერ იქნების განლეული და რომელი ყინელითა დაიზრდნენ და ყოველნი მაღლითა ქვეშთა მოვარდნითა აღესრულენ დააწესე უფალო სული მათი საუკუნესამასა ამინ. ადგილსა შენსა რაითა გაკურთხევენ შენ მრავალმოწყალესა ღმერთსა ჩვენსა და ვადებენ ალილუია ყოველთა სიჩაბუკეს შინა საფლავსთა შთანთქმულთა რომელი საწუთოისა მისა ეკლითა მოწყლული იქნენ უხვებითა მოწყალებისა შენისა ითა მიაგენ მათ უწყრული სიყვარულისა შენისა უფალო და მიმადლენ მისაგებელი შენი ყოველთა რომელი სამძიმოისა მისა დაშრომისაგან გარდაიცვალნენ საშვებელსა სამოთხისასა და აწესე იგინი ღრმანი და ქარწული და ღირსვენი იგინი ძისა შენისა სერობისა ღირულებასა გეშინის ცემელეკვენ უფალო მშობელთა რომელიც აიურვიან გარდაცვალებულთა მათა შვილთა მათათვის განუსვენენ სულთა მათა უმემკვიდრო და აღსრულებულთასა რომელთათვის არავინ არსავინ ამცავინ ლოცვა იაღავლინა შენ და მის სოფლისა შემოქმედის ამისთვისა გევედრები მწყინვალებით ამითა მრავალმოწყალებისა შენისა ითა განაქარვენ ცოდვანი მათნი უფალო სიყვარული ვაკურთხოთ ქალაქი იხსენენ გარდაცვალებული მონანი და მხევალნი შენი მამაქალაქი ადამიანის ქალაქი ადამიანის მიწა დასხრებიან ხორციელებანი და ტანჯვანი ჩვენი რაჟამს დაბალი ქნების საგონებაი ურჩი. და კაცად იცოდვითა დაანთქმული და უცხოსუკნინი სარეცელსაზე სიკვდილისა აღუარებენ საუკუნისა მას არსებასა შენსა და შენისა მოწყალებისა მიმადღავდებენ. ალილუია. მამაო ყოვლისა ნუ ეშინისცემისა მზითა განმაბრწყინებელო მოყოფითა და მატკბობელო და განმამხიარულებელო ჩვენო შვენიერებითა სოფლისათა წამს არამე თუ მოწყალება შენი რომელითა ჩვენ ცოდვილთა მარადღებ წყალობ არსა და დაილევის მერვისაცა შინა ცხოვრებასა ჩვენსა ხოლო შევწუხენით მათთვისა რომელი უმჯობებითა და მძვინვარებით აგინებენ სიწმინდეთა შენთა ხაუფალო მათზე დაცანება შენი გონიერ მყოფელი და სინანულად მიმყვანებელი და გევედრებით უფალო და გევედრებით უფალო გვაპატიე ღმერთ წყალობისა შენისასა შეგვიბრალე ღმერთ სიყვარულო გამოუტკმელო მოიხსენენ გარდაცვალებული მონვენ და მხევანი შენი ამინ საშინელ არ სიბნელე სულისა ღვთისაგან განშორებულისა სვინდისისა კენჯნა იკბილთა ხრჭენა იცეცხლი და უშრეთელი და მატლი და უძინებელი ძრწნი გევითარისა მისაგებელისა ქვევით ჯოჯოხეთის ზევით ტაძარი თავისა თვისისათვისა მაკდონალდსი ტაძარი ბავშვებს ნუ დაატარებთ სვარა და მაგრილობელად ექმნეს მათ გალობა იჩვენი ალილუია წვდომარეთა მათა ბნელსა შინა გამოგწმინდენ ათელი შენი ქრისტე ღმერთო ჩვენო წვდომარეთა ჯოჯოხეთსა შინა და აცვლილთა ქვეშ სიკვდილისა თარამეთო შთახეთ რა ჯოჯოხეთა თაღამომყვანებელი ექმენ ყოველთა მომყოფთა სულთა მართალთასა რომელთაც არა უარყვე შენაცა მოხედე სულთა მათა მართლმადიდებლური თავისუფლებუთასა და ეყავ სიყვარული შენი არა ცეცხლა და შემწვლად არამედ საგრილად სამოთხისა უფალო სიყვარულო გამოუთქმელო მოიხსენე გარდაცვალებული მოვლენ და მხევალ ამინ ამინ უფალო მოიხსენე ჩვენი გარდაცვალებულები ყველა დაუკვიდრე სათასასუფეველი შენთათვის და მიეცმა წადიერებითა ლოცვისა რაითა მოიხსენებენ სულთა მიცოლებულთა მონათა და მხევალთა შენთასა იქმოდე საქმეთა კეთილთა იწვიდე მათთვის აღადებით ალილუია წავედით გელათში უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი მარადღე და უცხრონად აღავლენ სოფელს ამას საშინა ლოცვასა სულთათვის მიცვალებულთა სარამე თუ ვინაითაგან სისხლითა მითთა საუფლოითა განიწმინდეს ცოდვანი სოფლისანი სიკვდილისაგან ცხოვრება და ქვეყნისაგან ზეცა წინაშე ღვთისა საკურთხეველი საღწევნასაც საწვევენ სული მართლმადიდებლური გარდაცვალებულთანი შეიწყალე იგინი უფალო მეოხრებითა ღვთისმშობელი საითა და ყოველდაცმინდა შენთათა რომელი ტყითი დღე და უცხრონად ღაღადებენ შენ და მითვალე უფალო ვედრებანი და მოწყალებანი ჩვენი მათათვის აღვლენილი ვით არცა მოხსენება იმათი ერთა გნულთა ღვთისადმო და საქმეთანი უფალო მზემ გაგვითფოს გულები სულები რა კარგია საწუთო ის სოფელი საფლავი არსა ზოგადია ესე რა ყოვლითა კერძოას ფერფლი და ამინ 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 ქრისტე ღმერთო ჩვენო შემხოლო კას მოყვარეო მიუტევე საუკუნიდან გარდაცვალებულთა მათ მართლმადიდებელთა მონათა და მხევალთა შენთა შეწოდებანი მათ მირაით ერთობით გიღაღადებდნენ ალილუია მოვალს დღე ვითარცა ხუმელი მხურვალე ყოვლის შემწველი დღე იგი უკანასკნელი დიდებულისა მისა და საშინელისა სამსჯავროისა სადა გაანცხადნენ კაცად და საითუმელო და განეხვნენ წიგნის სვინდისისანი და ეგერით ღმერთს აღაღადებდეს მოციქული პავლე და ეგენით ვიდრე მოვალს დღე იგი საშინელისა სამსჯავროისა გაგვაძლიერე ღმერთო რაითა ძრემთა მიერ ჩვენ ცოცხალთა ითა შემწაექმნეთ სულთა მართლმადიდებლობით აღსრულებუთა და ექმნას მათ ჯამსა უკანასკნელსა სამსჯავროის ანგელოზსა მისა საკვირისა ხმა იკეთილ მოუწყებლოდ ცხოვნებისა და ღირს ყვენ იგინი სახაროლებანსა შეწყალებასა შენსა დიდებითა გუდგინოსა მყვენ უფალო მართლმადიდებლობით აღსრულებულონ და დააფარენ სახიერებითა შენითა შეწოდებანი უძლურებათა მათანი უფალო მცნობელო ყოველთაო რომელი სახელითა შენითა გხადოდიან შენ მოიხსენენ მონაზონი შენი მოწყვანი კურთხეულ და სამსონი მათი რომელი მოიცავდეს შენ და უფალო სიყვარულო გამოუთქმელო მოიხსენ გარდაცვალებული მონან და მხევალნი შენი ლოცვა ხავ ჟამსა ამასა წლაფსა წარმავალსა ყოველსა წუთსა ყოველსა წამსა რომელიცა მიგვახლებს საუკუნოს არამე თუ ახალი სალობა ხოველი და ახალი გვაუწყებსა განხრწნობადსა ხორცთა ჩვენთასა და აგვზრავს ჩვენ ძიებად საუკუნოსა მისა სასოფლისასა სადა იგი არა არ სჭირი მწუხარებე არა ურვა არცა სულხმა არამედ სახარულევანი გალობა ესრე ალილუია ვით არცა ხესა ჟამითი ჟამათა დასვნენ ოტონი თვისნი ეგრეთვე დღენიცა ცხოვრებისა. ნარჩუნისანი ჟამთა წარხდომითა მოკლებასა შინ არიან რაჯამსა დააჭნებისა განცხოლმაცი ჭაბუკისა დაშნების ლამპარიგის სიხარულისა და მოიწევისა მარტოდ ყოფობა ისიბერისა რამე თუ ნათესავი და მეგობარი მიიცვალებიანსა და იყოფით ღრმანო მერხესა სწავლობენ უტყავიან საფლავი მაგნი ხოლო სულ მაგნი მარჯვნისა შინა შენსაგიენ გულისხმახო ბროდებასა მათსა უნვითოისა მასა სამოტრებელისა უფალო რომელი ხარ მზე უნათლესი გამფრანტენ და განანათლენ სული მართლმადიდებლობით აღსრულებულთან და ღის ჩვენ სახარულევანსა შეკრებასა ჩვენსა ცალთა შინარაითა ერთობითა გადიდებდეს შენ მიმადლება ჩვილობისა სიწმლისა ჭაბუკობისა უზნულობასა ყველა და გებაი და ეღან მათ დღესასწაული იგი ასეთისა ცხოვრებად საუკუნედ უფალო სიყვარულო გამოუტყნელო მოიხსენენ გარაცვალებული მონაენ და მხევანი შენი დადინებულ არიან ძრემლი ჩვენი საფლავსაზე ნათესავთა ჩვენთასა სასვავითა გევედრებით და იმედნეულად გიღაღადებ გვამცენ ჩვენ უფალო მიტევებისათვის ცოდვათა მათთაისა და განუცხადე სულთა ჩვენთა საიდუმლოითა მითა გამოცხადებითა შენითა ესე ყოველი რაითა გიღაღადებდეთ ალილუია რა ჟამს გულისხმობ წარსულსა მასა გზასა ცხოვრებისასა ჩვენისასა მივხედავ კაცად წმინდა გიორგიმ გვაკურთხოს წმინდა გიორგის ტაძარმა ძმებო დებო დიდება უფალს დიდება უფალს აკურთხოს ჩვენი მიწა-წყალი წმინდა გიორგი ჩემი რომელიცა მღვიძალი არიან ყრმობისა ჩემისასა სასთუნალსაზე დამზრდელნი და გამოზრდელნი ჩემნი განადიდენ უფალო წინაშე წმინდათ ანგელოზთა ყოველნი რომელთაც ამახარეს მე სიტყვა ისიკეთე და სიმართლე მაცხოვრებისა და წმინდითა მითა ცხოვრებითათვისითა გამსწავლეს მე და ატკბე უფალო ცხოვრება იმათი ვინაიცა ვითარცა მანანა იცეცათა ესე მომევლინე იგი სალმობათა წინა ჩემთა ყოველთა კეთილის ყოფილთა და სათნო ყოფილთა მიაგე უფალო და აცხონე იგინი უფალო სიყვარულო გამოუტყნელო მოიხსენე გარდაცვალებული მონანი და მხევალი შენი სად არ სიკვდილო საწრეტელი შენი სად არ წყვდია დიდა საშინელება შენი წინანდელი ამიერიდან სასრულ ხარ შენ მართალთათვის ვითარცა განუყოფელად ღვთისა შემაერთებელი ოისი მშვიდეო დიდო საიდუმლოისა შაბათისაო რამე თუ სურვილი ვართ რაითა მოკვდეთ და ქრისტეს თანავიყოფოდეთ სიტყვისებრ მოციქულის ამისთვის ჩვენც რომელი ვხედავთ სიკვდილსა ვითარცა გზასა მასა მიმყვანებელსა საუკუნოდ ღაღადო ალილუია ადგენ მკვდარნი და მყოფნი საფლავთან შინა და იხარებდნენ მართალნი რამე თუ აღდგენ იგინი უხსნელნი ნათლად განდიდებულნი ოი განხმელნო ძვალნო ისმინენ სიტყვა უფლისა აჰა მე მოვიყვანო თქვენზე და სული ცხოვრებისა და მივცე თქვენზე და ტყავი და მივცე სული ჩემი თქვენზე და განცოცხლებ და ცნად რამე თუ მე ვარ უფალი ადგენ ძველთა მართა ჟამთა განძისა მიერ ღვთისა სყიდულნი და სიკვდილითა მისითა განხსნილნი რომელთა გამოგწყინდა ნათელი იგი ატყობისა აცაგანახვენ მათათვის უფალო უცხროი შენისა სისრულისანი რომელნი ეგე ნათობდი მათთვის სინათლითა მზისა და თოვარისაითა რაითა იხილონ მათ ნათელი იგი დაუღამებელი შენი საღვთეებისა უფალო სიყვარულო გამოუტყნელო მოიხსენენ გარდაცვალებული მონანი და მხევალნი შენი ვერ დაიმკვიდრო სასუფეველი ღმრთისა ღრწნადმან ამან ხორცმან და სისხლმან ჩემან ამისთვის წავიდრე გავიყოფითა ხორცთა შინა განშორებულ ვარ სასუფევლისაგან ქრისტეს ღვთისა ჩვენისა ისა რაითა და ღაცა თუ მოკვდებით გამცხოველდებით უკვე ღირს ვიკლოთ საუკუნეისა მისა ცხოვრებისათვის რამე თუ ჯერ არ შემოსოთ უხსნელება იხრწნადისა მისა წილ ხორცთა ჩვენთა ისა და მოკვდავისა მილსა წილ შემოსოთ უკვდავება ირაითა ვგალობდეთ ცხოვრებასა მაშინა და უღამებელი სანათლისასა ალილუია მოველით მიგებებასა უფლისა მიმართა მოველით აღდგომისა ნათელსა ძის. მათთან ჩვენთან სავსავსოე განსხვავებასა მათ საუკეთილ მოკრძალვესა შვენიერებასა შინამოწევნათსა ცვალებასა ყოვლისა დაბადებულისასა წინავ დღესა სწავლობთა შემოქმედისა ჩვენისადმი ვღაღადებთ უფალო რომელმან სახიერებითა შენითა დააბადე ყოვლიდან ჰაესერა კეთილი ყოფილიათ რომელი ეგე ხარ ჩვენ დანთქმულ თავს გულისა ცოდვისასა განწმენდილი და აღმადგინებელი მიეთ სუფევაი სულთა მართლმადიდებლობით აღსრულებულთა სახელსა შინა ცხოვრებასა ცათა შინა განაბრწყინე იგინივითაცა ამინ ნათობნი კრავად საღვთო ექმენ მათ და შენ და დღე და დაუღამებელად მოგმადლე ჩვენცა უფალო რაითა შევერთნე დაუსრულებელ სამას სიხარულსა მათსა და მათთანო დღესა სწავლობდეთ პასახსა უხსნელებისასა უფალო სიყვარულო გამოუთქმელო მოიხსენე გარდაცვალებული მონანი და მხევალნი შენი ამინ ოი მამაო დაუსაბამო და ყოვლად მოწყალეო ხვამლმა დაისვა ჩვენი საქართველო, ჩვენი მამული, ჩვენი კაცები, ჩვენი შვილები, ჩვენი დედები. გვაპატიე უფალო შეცოდებანი. ამინ. ჩვენი ყოველი საუკუნიდან გარდაცვალებულნი კეთი მსახურნი მეფენი დედოფალნი კათოლიკოს პატრიარქნი მღვდელმსახურნი ამინ. კეთი მსახური მეფე ერეკლე კეთი მსახური მეფე ლევანი დედოფალი თინათინი კეთი მსახური მეფე კვირიკე მიტროპოლიტი სერგი მიტროპოლიტი გრიგოლი მიტროპოლიტი თადეოზი ეპისკოპოსი დიმიტრი ეპისკოპოსი ქრისტეფორე დეკანოზი ალექსი დეკანოზი დავითი დეკანოზი ბარნაბა მე ვახტანგი ანზორა ვარავანი დაშლიანო ნომიშაკიკლა ალექსი ყველა უფალო ყველა პეტრე ბიძინა ეთერი სალომე ფიდონო ნიკო ზალიკო იოსები ზაური რუსუდანი ნიკო ჰორმონი ალხაზი ბიძინა ლამარა ივანე ლავრენტი ეთერი გოგი რობერტი რესტორანში ხო არ წავიდეთ მარგო ნოდარი ზაური ნოდარი სარა გილა აგერ ჩვენი მოწამეთა მაკურთხოს ჩვენი საქართველო ჩვენი მიწა-წყალი მოწამეთა სულებმა მუხრანი ლევანი ზურაბი გიორგი ნუგრი ნიკოლოზი ზაქარია ირაკლი ვეფხო ანტონი ბაჩო ოთარი ილია ლევანი გოგა გია ხოველი მართლმადიდებლობით ქრისტიანების ღვთისმოშებით აღსრულებული სამშობლოსათვის თავდადებული დამიცებული დავიწყებული უპატრონო მიცვალებული მესტური შვილის გვართაგან ჩემთა წინა ამინ უფალო ამინ მოიხსენა ყველა წესაგებული და ჩემი სამრევლო და გარდაცვალებული ხვამლი ყოველი მამანი დანი ამინ ძმანი სამიდან გარდაცვალებული ამინ ხილე ჩვენ ცოდვილთა ზედარაითა შენ მაცხოვარს აღმერთსა ჩვენსა მათთან გიღაღადებდე ძლევისა გალობასა ალილუია ოი მამაო დაუსაბამო და ყოვლად მოწყალეო რომელსაკენება რაი ცხოვრება იყო და გასთა წარწმუნდულთა მოულინე მათზე შენი და მიიფინე მათზე და სული შენი ცხოვრების ყოფილი შეიწყალე მიუტევე და აცხონე ნათესავი და მახლობლები ჩვენი ყოველი საუკუნიდან გარდაცვალებულნი აქა მოხსენებული მოიხილე ჩვენ ცოდვილთაზე და რაითა შენ მაცხოვარს აღმერთსა ჩვენსა მათთან აგიღადებდე ძლევისა გალობასა ალილუია ამინ უფალო მამაო დაუსაბამო ყოვლად მოწყალეო რომელსაგენება რაი ცხოვრება იყო და კაცთა წარწმუნდულთა მოულინე მათზე შენი და მიფინე მათზე და სული შენი ცხოვრების ყოფილი შეიწყალენ მიუტევენ და აცხონენ ნათესავი და მახლობლები ჩვენი ყოველი საუკუნიდან გარდაცვალებულნი აქ მოხსენიებულნი და მოიხილე ჩვენ ცოდვილთაზე და რაითა შენ მაცხოვარს აღმერთსა ჩვენსა მათთან აგიღადებდე ძლევისა გალობისა ალილუია. რა ჟამს მოავლინე უფალო ქვეყნან ხოლო ჩობილი ძეიშენი რომელმან იხსნა წარწმუნდისაგან ადამ დაანთქმული და მისთანა პირველ ოწყვეტილნი კაცნი გამოგვიბრწყინე ჩვენ ჯვარითა და აღდგომითა მისითა ცხოვრება ეუხჩნევინა იცამ ჩვენი დაპატიმრებული გელათი წყალობა თოვს ქუთანი მოლოდებითა უხსნელისა მისა შენისა სასუფევლისასა ვითხოვთ მონიჭებასა მისა მიცვალებულთათვის და აღებადრები მალე გაგვიკაშკაშა სულთა მიცვალებულთასა მზის სხივებით დაიჭნენ საწუთოის ამის შინაჩითა და სალამათაგან ღირსხვენი გინი დაცხრმად სულთქმათა და მწუხარებათა მათასა შეივედრე უფალო იქნი წიაღთა შინა შენთა ვითარსა შეივედრებით დედაიშვილთათვისა და არ ქუმად მოგეტევნეს თქვენ შეწოდებანი თქვენი მიიხვნენ იგინი უფალო ნეტარსა და მკვდროსა და მცაბუდასა შენსარაითა მარადის იხარებდნენ საღვთოითა მითადიდებითა შენითა უფალო სიყვარულო გამოუთქმელო მოიხსენენ გარდაცვალებული მონანამხევალნი შენი ამინ მწდომელითა გამგებულებითა შენითა სამარადისოისა და საშობელისათვის სოფლისა გამზადებულო რომელმან სიღრმითა განგებულებათა შენთა ითა უწყი კაცად ისა საზღვარი და წესი და განგება იცხოვრებისა მათისა შენ უფალო მიუტევე საუკუნიდან გარდაცვალებულთა ყოველივე შეწოდებანი მათნი და აწესე იგინი გვაპატიე უფალო გვაპატიე მიგატოვე ხალხო მარხვის როა კაცებო პირს ნუიტიტულებ შეისმინე ჩვენი რომელი აღვასრულეთ ხსენებას ამაცა და ვგალოთ უფალო სიყვარულო გამოუთქმელო მოიხსენენ გარდაცვალებული მონანი და მხევალნი შენი ამინ ერთო სულ თავდა ყოველთა ხორციელთა რომელმანსა ჩვენთვისა ჯვარცმაი და სიკვდილი დაითმინე რომელმან წარმოსტყუნე ჯოჯოხეთისა იგიზარდა შენთან აღადგინე პირველ მომწყდარნი კაცნი ღმერთო მაცხოვარო ჩვენო რომელიც ცხოველთა და მკვდართაზე და ხელმწიფებდა რომელმან სიბრძნით აქმენ ყოველივე რომელმან მოგვივლინე ჩვენსა წინასწარ მეტყველნი რაითა გვაუწყო მოსვლა ის შენი რომლისა დიდება იქ ადაგეს მოციქულთა ხოლო სხვათა განანათლეს წარმართნი ნათლის ღებითა და მოწამეთა შენთა მიიღეს გვირგვინი წამებისაი და შენ და მი ვედრებასა შესწირავენ და ჩვენც ახმობთ მათთანა განუსვენე ღმერთო სულთა მონათა და მხევალთა შენთასა რომელიცა სარწმუნოებით მიიცვალნენ შენ და განუსვენე მათ საყოფელსა ცხოველთასა სადა არსა ჭირი სადა არ არს ჭირი მწუხარება და სულთქმა და გასწნიდებით არცა კაცმოყვარემან და იხსენ საუკუნოიცა სასჯელისაგან მამანი და მამის მამანი პაპანი და პაპის პაპანი და პირველ შობიდგან უკანასკნელად მოწესენი ერის კაცნი ჭაბუკნი და ქარწულნი ქვავთა და უდაბნოთა აღსრულებულნი რომელთა შეისვენეს სამობათა მიერ და გარეშე სამობისა სიხარულისა მიერ და წუხლისა განუსვენე ქრისტე მოცხოვარ წყალობითა რომელნი გესვიდე შენ და რომელნი წარიტაცდეს ხეთსა და პირუტყვთა მიერ და რომელნი მოსრნა ყინულმა სეტყვამან და თოლმა და წვიმათა და ღვართა და ნაბშვენმან და დაფარნა ქვეყანამან ახოცენ მეუფეო თანანადებნი ყოველთა ტონთანანადესავთანი ყოველსა ასაქსა შინა შენ და შეწოდებულთანი ახოცენ მაცხოვარ და ღისხვენ და უჟელა წარდგომას საგდართა შენთა რაჟამს განიკითხვიდე ყოველთა წინაშე პირსა შენსა მდგომარეთა შიშველთა რაჟამსა უკანასკნელითა მითა საყვირით ანგელოზთა შენთა დაასცენ საყვირ საღდგომად ცხოვრებისა ყოველთა მორწმუნეთა საშინელსა მეორედ მოსვლასა შენსა მარჯვნეთა მათანა დაადგინე მხსნელო რომელთა იგი გმონებს სოფელსა მაშინა მართლმადებლობით და მოიცვალნენ შენ და წადირებითა სიტყვისა გება ისათნო და კეთილი მიმადლემად ღირსყვენ ყოველნი ხატა შენ და შექმნილნი უფალო აღმასრულებელი ცხოვრების ყოველთა შენთან ცნებათანი სასუფეველსა შენსა მეოხებითა ყოველ უხსნელისა და დისა შენისაითა და ყოველთა წმინდათა შენთაითა ამინ ღირს არს ჭეშმარიტად რათა გაგდებდე ჩემთვის შობელო რომელი მარადის სანატრელი იქმენ ყოლად უვიცოდ და დედად ღვთისა ჩვენისა უპატიოსნისა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთა ესა სერაფიმთასა განუმხსნელა მშობელსა სიტყვისა ღვთისასა მხოლოდ ღვთის მშობელსა გალობით გადიდებდე დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნით უკუნისამდე ამინ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო იესო ქრისტე ძე ღვთისაო ლოცვითა ყულაცნისა. ის და მამათა ჩვენთა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალეთ ჩვენ. ამინ. ამინ. დიდება უფარს. დიდება უფარს მებოდადებო. დიდება უფარს. წავედით, ავიდეთ ბარემ გელათში. უფლის წყალობით ღმერთმა მოგვიყვანა მშვიდობით. თქვენ იცით, აბა ვივარგოთ, გავერთიანდეთ. უანგაროთ, ოღონდ იცოდეთ. ისე არაფერი გვეშველება. შეგვეწიოს უფალი, მამა, ზედა, სულიწმინდა მებოდადებს. დიდება უფალს. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე. ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა, დიდება შენდა, ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დიდება შენდა, ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა, დიდება შენდა, ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ძმებოდებო, მშვიდობიან კვირადღეს გისურვებთ. მოვედი ტაძარში. ვადიდოთ უფალი. უფალი თუ გადაგვარჩენს, მეტი არავინ დედამიწაზე. აბა დროებით მიყვარხართ. დროებით. ემიგრანტებო, გაერთიანების რო არის. დედამიწა ჩვენი გადასარჩენია. სამების, მამის, ძის, სულიწმინდის, დედა ღვთისმშობლის გეორგობას გილოცავთ. მშვიდობა მოგმადლე უფალო.